Tavid Garajis sakmaze mimdinare gamozebis farglebshi gavtselebuli informatsii tavdatsvis qopili ministri Mindia Janelidzets daikitqa ra sheketqobi dausves qopil ministrs utsnobia. Isam sakitqse kommentars araketebs iseve rogorc qopili premier ministri Zurab Noghaideli romelits sagamozebo uqebashits gamoikitqa. Tsnobilia kidev erti gamoketquli motsmis vinaoba chveneba misa 2006-2007 tslebshi sademarkatsio komissiis tamjdomarem Georgi Janelidzem romelits im periodshi sagareo sakmeta ministris moadgile iqo. Gamozeba Tavid Garajis sakmeze utsqo qveqnistvis sakartvelos ტერიტორიის ნაწილის სავარაუდო გადაცემისკენ მიმართული მოქმედებების განხორციელების ფაქტზე მიმდინარეობს. ბიზნესმენ დავით ხიდაშელის მიერ მოპოვებული რუკების საფუძველზე აღნიშნული გამოძიება დაიწყო. ბიზნესმენი, რომელმაც რუკების დედნები მოიპოვა და ქართულ მხარეს გადასცა, უკვე საქართველოში და ის დღეს ჟურნალისტებთან შეხვედრას გეგმავს.